Joy, es hat das Gefühl, dass wir uns nicht mehr so gut verstehen. Ja, mein Dad ist halt letztendlich gar nicht so gut. Ich will wieder sagen, ja, so gut. Als Italien meint, er ist es. Ja, nur es hat es, hat die Lobby, wir wissen, dass wir uns. How much this palak? 2 kilo, 20 lira. 2 kilo, 20 lira? Yeah. 1 kilogram 10 lira, yes? Yes. Saqmo ça interesa ara, rotsa pirdapir kuchash bulvarze iqideba. Svatashoris shorts ki ara, zustad ai ak. Akve ichere, gadmoulen ornabitsats ar gadadgame da qidia. Sa interesa shemosavalia, ro nu ichve. Da chekheba amadgels es aris kushadasis ase vtkat simbolo da akhloebit igivia rats chventan. თავისუფლების მოედანი ან ნარიყალა ან რაღაც მსგავსი კუშადასი ეს ნიშნავს ჩიტების კუნძულს. ჩიტების კუნძულს ხვალ გაგაცნობთ, ხოლო რა შეეხება თავად ამ ადგილს, ალბათ ყველა ტურისტი სტუმრობს და ყველა ნახულობს. ნამდვილად არ ვიცი რა წერია აქ. მაგრამ ნებისმიერი მომსვლელი მიუხედავად იმისა, ყოველ წელს ღებავენ ამას, ყოველთვის ტოვებენ. საინტერესოა, რას ნიშნავს ეს წარწერები. ძირითადად მაინც თურქული წარწერებია. აი ესე სიყვარულის და ასე შემდეგ. მოდი მე არაფერი მაქვს ან პასტა ან რაღაცა და ნახეთ რა უნდა გავაკეთო. მეც მინდა რომ ჩემ მეც იცით რა მეც მინდა რომ ჩემი ნაკვალევი დავტოვა. პასტა კიდე არ მაქვს. აი, ჩემი ტუჩები დავტოვე. რა შეიძლება ვთქვა, იცით რა ორდინალური ყო ყოველთვის მიყვარს. მასაჟი პლაჟზე. ძალიან ძალიან სასიამოვნოა, მე ის მიყვარს. განსაკუთრებით მიყვარს, როცა პლაჟზე მასაჟს მიკეთებენ ხოლმე. მინდა რომ ჩემთან ერთად დაიდო თავი. ეს ადგილი რატომაც სივრცის მოქალაქეებისთვის მეტნაკლებად არის არა პოპულარული. ვერც კი ვხდები რატომ. არა და ყველაზე კარგია. ფიქრობ, რომ მაინც ნაკლებად დაუწიეს რეკლამა, თურქებმა იმიტომ, რომ სათავისად შემოენახათ. არა და აი ნახეთ რა მაგარია. ბაღია რომ